ჩვენო ძვირფასო თესალონიკელებო, ჩვენო ერთგულო მაყურებელო, გილოცავთ ახალ 1900 2000 გამოვიდა 13 აი, კარგი, დატო. ჩვენო ძვირფასო თესალონიკელებო, ჩვენო ერთგულო მაყურებლებო. ვარია ფრაშოლია გაიგავ. ეს რა იყო რა ყელებიდან ამოვარდე. მიყურე, მუხტები ვერაფრით დალაგდა, დარდი და ტკივილი გულმა რომ გაგანდო. მიყურე, მიხვდები რომ შენ კი არა და მაისის წვიმებსაც ვერასდროს ღალატობ. რომ ხსირად იშ მიყურე თვალებში, მიხვდები ვერ შემცლი ცხოვრებითა, მიხვდები. დასასრულს შენ მინდო, ცდუნება დიდია. შენს დღეებს მზითა და ხალისით ვერ ვრთავდე. ხო, ამოვარდა, ამოვარდა. უყურებთ როცა წვიმს და გარეთ ბინდაობენ. არ ემზადები, ვერ ვხედავ მომზადებას, მუსიკის მოსმენას და ესე. სასაცილოა. ყველაფერმა დაკარგა აზრი. მაინც მივცურავ ნაპირისკენ, სადაც შუქია. ისეთი დროა, ვერაფერს შეძ. თუ რა კარგი იყო, თუ რა კარგი. მოდი ჩემო ლამაზო პრინცესა, მოდი გოგო, მოდი აბა დავიწყოთ ახლა ჩვენ უნდა გადავიღოთ რაღაც ლამაზობები. ჩემო კარგო. ნანა, ერთი წუთით ესე არ ვარ, მგონი ხო? არ ვარ კაი, რაღაც აი აქ. ჩემო კარგო ლამაზო, ქათქათა ფუშფუშა ქალო. აი ესე. ხო, აი რო ჩაიცი. კაია ხო, კარგად ანაგები. თესალონიკის ქართული თეატრალური დასის სახელით გილოცავთ ყველას ახალ წელს. ეხლა უკვე ნამდვილად ყველას გვესმის და გვჯერა, რომ ჯანმრთელობაზე მნიშვნელოვანი არც არაფერია ამ ქვეყანაზე. ჩვენ ყველამ ერთად გავითავისეთ. აი რატო ვიწეკეკები აქ არა? არ იყო ლექში არ იყავი. ის სადაც მოვისმინე ამის წინ იყო გადასაღები. ეხლა არ იყავი ლექში, მაშინ იყავი ლექში. ხო არ ჩართო მუსიკას, რა ხმა უნდა. ხო გესმის მუსიკა? კი, როგორ არ მესმის? კიდე გავიმეორებ. არა, უნდა გავიმეორებ აუცილებლად. აუცილებლად, იმიტომ რომ კარგია ყველაფერი, აი ესე მშვიდად წაკითხული. ნანა, იცი რაშია, რა იკვეთება? როგორც კი ტექსტი, უკვე ტექსტზე ფიქრობ, ხედავ, რომ თვალებიც კარგავს იმას. ხო. აი თავის აზრს და ეძებ ტექსტს რომ გაიხსენო. ეს ჩანს. გამიგე? მალისთა. ამას ვერ ხედავს 100-დან 99, მაგრამ მე რო ხედავ რა ხო. ხო, ახლა შინისტანად ელებით თუ იქ და ბევრი დაინახავე..